ვარ ემილი კატამაძე 7 წლის. სწავლობ მე-6 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ხატვა და ტანვარჯიშე. უფრო მიყვარს ხატვა და ჩემი თვისწავლა. ხატვა დავიწყე 5 წლის ასაკში. მე ვიცი სახლის ხატვა, გოგონის, მზის, ხეს, ყვავილის. ყველაზე ძნელია ძაღლის დახატვა. ყველაზე ადვილია ცისარტყელის დახატვა. მე ახლა გასწავლით როგორ დავხატოთ გოგონა. ჯერ პირველ რიგში თავს ხატავთ, მერე თმებს, თვალებს, წარბებს, ცხვირს, ტუჩებს, მეორე თვალსაც, ყურებს, ტანს, ხელებს და ფეხებს. გოგოს ჩავაცმევთ წითელ კაბას და გავაფერადებთ. ჩემი საყვარელი ფერია ცისფერი. რატომ მიყვარს იცი? ცისფერი ფერი? იმიტომ რომ ჩემი თვალის ფერია. არ მიყვარს მწვანე, იმიტომ რომ ბიჭის ფერია. ახლა მაქვს 10 ნახატი და ვაგროვ. იმიტომ ვაგროვებ, რომ ყოველდღე მქონდეს და როცა დავკიდავ, ჩემ თვითონაც გადავხატო. ჩემი ნახატი ეღირება 7 ლარი. მე ფული როცა მაქვს, საღებავს ვყიდულობ, ჩხილებს, კანფეტებს. ჩემი საყვარელი ტკბილეულია ბარამბა. საყვარელი საჭმელია ხარჯა. მე საჭმლის გაკეთება არ ვიცი, მაგრამ ვადუღებ გემრიელ ყავას. ყველაზე ხშირად ნახატებს ჩუქნი ნიას. ის არის ჩემი საუკეთესო მეგობარი. მეგობრობა არის ფულში რო გიყვარდეს, რო არ მიბიძგო ხელი. მე ახლა მყავს 5 მეგობარი. და მე მინდა რომ ბევრი მეგობარი მყავდეს. მაგალითად 10, 20, 30, ასე შემდეგ. მეც მიყვარს რომ საჩუქრებს ჩუქნიან. ამიტომ მიყვარს თოვლის ბაბუ. სჯერსა მომიტანა სამაკატი, ორბორბლიანი და ახლა 3 რაღაცა მინდა მომიტანოს. საღებავი, ველოსიპედი და პლანშეტი. ჩემი აზრით თოვლის ბაბუა არის 50 წლის და ქვია ანდრია. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი მასწავლებელი მყავს, ხატვის მასწავლებელიც უფრო კარგია და ბავშვები საუკეთესო არიან, მეგობრები ჩემიც არიან. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია თაია, ყველაზე ცელკია ადელინა, ყველაზე მშვიდია ანდრია. მე ვარ ყველაზე მჭკვიანი და ყველაზე ლამაზი. ჩემი საყვარელი საგანია ხელოვნება. გიჟდები ჩემი ხელოვნების მასწავლებელს. კიდევ ძალიან მიყვარს ჩემი დამრიგებელი თამილა სარაშიძე. იმიტომ ძალიან ლამაზია, კარგად ალაგებს კლასს. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ხატვის მასწავლებელი, ტანვარჯიშის მასწავლებელი, ბალეტის მასწავლებელი და მათემატიკის მასწავლებელი. მე ასევე მიყვარს ძალიან ტანვარჯიში. უკვე 2 თვეა დავდივარ ტანვარჯიშზე. მაგ ყველაზე მეტად მიყვარს ასე კოტრიალი, ფეხისაწევა, ყველაზე ძნელი ხიცი გადახვალ და ფეხს რომ აწევ და გადახვალის დადგები. ეგ უფრო ძნელია. არ გვისწავლია ჯერ და იმიტომ. ტანვარჯიში მალე მინდა რომ მქონდეს კონცერტი. მე მაქვს ძალიან კარგი ტანი, ამიტომ ვარ კარგი მოტანვარჯიშე. ახლა მინდა რომ ვიყო 10 წლის, იმიტომ რომ 7 წლის ვარ და მინდა 10 წლის გავხდე. უფრო დიდი გოგო ვიქნები, სკოლაში გადავარ მე-5-ში და ჩემი ძმის ხელა ვიქნები. სახლში ვცხოვრობ მე, ჩემი ძმა, მამიკო და დედიკო. კიდე მინდა რომ მყავდეს 5 და 5 ძმა. ჩემი ძმა არის 10 წლის და ქვია ანდრია. ის არის ჭკვიანი,
გონებრიანი, ათიანებს ხებულობს და ძალიან მაბრაზებს. ყველაზე ხშირად მაბრაზებს, მე რომ რაღაცას ვაკეთებ და მაშინ მაბრაზებს. მაგრამ მაინც კარგი ბიჭია. ჩემი აზრით, ანდრია რომ გაიზრდება, გამოვა ფეხბურთელი. მამიკო არის სიმპათიური, გონებრიანი, ხოლმე მემაწერინებს და ცოტას ვაბრაზებს და ცოტას ცელკობს. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, საჭმელს გვიკეთებს, კიდე არის თბილი, საყვარელი, ხოლმე ჩემ ბლოგში ჩამიწვება. მე მყავს ყველაზე კარგი დედიკო და მამიკო. ჩემი საყვარელი მურთმენია ტომი და ჯერი. ჯადოსნური ძოხი რომ მქონდეს, რაღაცებს გადავაქცევდი, ვითამაშებდი, მეგობრებს რომ გამოვიყვანდი, მაშინაც ვითამაშებდი მაგ ჯადოსნური ჯოხით. სამოგზაუროდ მინდა წავიდე რუსეთში. ჩემი ოცნების საჩუქარი არის პლანშეტი. ყვავილებიდან მე გავარ იას, იმიტომ რომ ძალიან შვიდია, ნაზია და მეც ვკავარ. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. ემილი რომ არ მერქვას, რა მერქვეოდა? მე ემილი დამარქვა ჩემაც. მამდა ძალიან ჩემი სახელი მომწონს. მაგრამ ემილია რომ არ მერქვას, მერქვეოდა ანიტა. ჩემს შვილებს დავარქმევ ანიტას, ევას, ნიკას და ნიკოლას. შემდეგ მონაწილეს ასეთ შეკითხვას ვუტყუებ. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? მაგალითად, ჩემი აზრით, ყველაზე ცნობილია ვაჩა ფუტკარაძე. ის არის ჩემი კლასელი. ძალიან ჭკვიანი, გონებრიანი, ხოლმე მეგობრებს ეხმარება. მეცნიერება არის საჩუქარს რომ გაჩუქებენ, რამეს რომ გაჩუქებენ, გეთამაშებიან, დედიკო ჩაგეხუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.